მე-15 ბაღის სკამდე გახლავართ და ერთ უმთავრეს პრობლემაზე გკითხოთ და გთხოვოთ. ქალბატონი მარგო, ქალბატონი მაია საქმის კურსია, ჩვენი ბაღის შენობაში, არ ვიცი თქვენ ალბათ არ გეცოდინებათ, მაგრამ შეგიძლიათ მოგზანდეთ და დაათვალიეროთ, არსებობს ძველი ბაღის ნანგრევი შენობა. უკანა მხარეს საშენ მდგომარეობაშია ეს შენობა. ჩემი 6 წლის ამ ბაღის გამგეთ მუშაობის განმავლობაში მე ვერ მივაღწია ვერც ერთ ხელისუფლებასთან ვერაფერს. ეს ქალბატონი მარგოს და ეთყობა ჩვენს ძალებსაც ძალიან აღემატება და ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთებ და ძალიან გთხოვ, ჩვენი თხოვნა იქნება მთელი კოლექტივის. აი ეს შენობა არის ასაღები, ის არის გამოუსადეგარი, ამორტიზირებული შენობა არის, არის ნაგვის ბუდე, როგორც იტყვიან უხეშად ვიტყვი და სასწრაფოდ არის ასაღები. თუ ამას გავუკეთებ ძალიან დიდი მადლობა, მადლობები ვნდები ჩვენ მთელი კოლექტივს. უფრო დაწოლებით ქალბატონი მაია და ქალბატონი მარგო ჩაგაყენებს საქმის კურსში. თუ მოგზანდებით, ჩვენ კარგად დაინახავთ და ნამდვილად არის ასაღები. ერთი რაც ქალაქის მოსახლეობას ნამდვილად აწუხებს, ეს არის საავადმყოფოს პრობლემა. მოგეხსენება თვითონ საავადმყოფო ფოთის არის ზუგდიდის რაღაც არ ვიცი ახლა ხო ასეთ. მაგრამ საავადმყოფოში რა ხდება ახლა ისეთ რომ. ხო, საავადმყოფოში მინდა გითხრათ რომ ვაიმე არ ვეხები კომპეტენციას, უბრალოდ იქ შესული ადამიანი ავადმყოფი არის გამანაწილებელი პუნქტის თანამონაწილე. გადააგზავნიან სენაკში, ზუგდიდში და ჩვენ გვაქვს უკვე შეგზნა დაუცველები ვარ, გვეშინია შევიდეთ ჩვენ, ეს არის ქალაქის პრობლემა, ეს არ არის თავზე. ჩვენ ბახს როგორმე დავარეგულირებ, მაგრამ უფრო მткиვა ეს ქალაქი. რა შეეხება საავადმყოფოს გადაბატონო? ძალიან გული მткиვა იმ საავადმყოფოში, მე დედა ექიმი ვხავ და ნაილი თელიაშვილი გახლავართ, ვინც არ მიცნობ, ჩემთვის ძალიან მткиვნეული წერტილი აქვს. სირცხვილია, ქალაქ ფოც ნორმალური საავადმყოფო რო არ აქვს. ჩვენ ყველაფერს ვიზავთ, გავაკეთეთ, რომ მუნიციპალური საავადმყოფოც იყოს, დაწყებულია მუშაობა კატასტროფის ცენტრზე, აუცილებლად კატასტროფის ცენტრი ქალაქს ექნება. მართლა სირცხვილია, ფოჩი, ვინმეს ვერთვანუ გაუჭიროს, მაგრამ ეს ბუნებრივია, ხდება რაღაც შემთხვევები. ხან ქუთაისიდან ვიზახებთ იმას, რა ქვია, რეანომობილს, ხან ზუგდიდიდან, ხან სენაკიდან. და აი ეს მართლა არის, მაგრამ ეს ყველაფერი გეტყვით, ქალაქ ფოთის საავადმყოფო, ჩემო ძვირფასო ამორჩეულებო ასე 1000 ლარად გაყიდეს. 1000 ლარადა საავადმყოფო გაყიდული. 8 ექიმი დაიჭირეს იმის გამო, რომ ხმა არ ამოეღო და შეგნეს ეს ძინა პირობები იმისათვის, რომ საავადმყოფო ჩაეგდოთ ხელს. არ მითხა მე საერთოდ ჩემ ბუნებაში არ ზესა ვიღაცის ლანძღვა და ამიტომ და იმიტომ არა, რეალობა არის ეგ რა. ქალბატონების თხოვნა სუნამოს ქარხანა გახსნასო და სვათაშორის გეტყვით, რა ზეცას ვაწარმოებ მიტის ევროპაში და იყენებენ ზუსტად მაგ ქარხნები რა.